წინა 10 წლეულში ყველა კომპანიას სურდა რომ ყოფილიყო data driven. ეხლა კი ყველას სურს რომ იყოს AI driven კომპანია. თუმცა კარგად დახარისხებული და სწორი მონაცემების გარეშე ხელოვნური ინტელექტით ანალიტიკა უბრალოდ შეუძლებელია. ბოლო კვლევების მიხედვით ხელოვნური ინტელექტის წარმატებით დანერგვას კომპანიების მხოლოდ და მხოლოდ 3% ახერხებს. თუ შენს კომპანიაში მონაცემები 10 სხვადასხვა სისტემაშია გაფანტული და საერთო სურათის დანახვას ვერ ახერხებთ, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. დღეს ყველა ბიზნესს აქვს ერთი პრობლემა. მონაცემები ყველგანაა. სხვადასხვა სისტემაში, სხვადასხვა ფორმატში, სხვადასხვა დეპარტამენტში. ერთი უნიფიცირებული სურათის დანახვა თითქმის შეუძლებელია. ამ დროს კი ხელმძღვანელს უნდა სწრაფი და ზუსტი გადაწყვეტილება. მონაცემები კი გაფანტულია უბრალოდ. იმისთვის, რომ კომპანიამ სხვადასხვა წყაროდან წამოსულ მონაცემებს ერთ ადგილას მოუყაროს თავი, გაასუფთავოს, დაასაწყობოს და მასზე ბიზნეს ინტელიჯენსის რეპორტები აგენერიროს და კომპლექსური AI ანალიტიკა, მოდი სიმართლე ვთქვათ, ამისთვის კომპანიას სჭირდება დღესდღეისობით გამოცდილი დეველოპერებისა და ანალიტიკოსების გუნდი, რომელიც კომპანიების 90%-ისთვის ფუფუნებაა და ზოგჯერ ვერ ახერხებს. ამ რეალობის გათვალისწინებით კი საქართველოში არსებობს ერთი ძალიან მაგარი კომპანია, შესანიშნავი enterprise data პლატფორმა, რომელიც ამ პრობლემებს ჭრის. DataMind და მისი ინოვაციური პროდუქტი Unistream-ი. უნივერსალური მონაცემთა ინტეგრაციის ძრავა, რომელიც სხვადასხვა ტიპის მონაცემებს უერთდება. SQL-ი, Excel-ი, API, ERP სისტემები. ნორმალიზაციას უკეთებს მონაცემებს და ქმნის ერთიან data warehouse, ანუ მონაცემთა საცავს. ამით კი ერთ ადგილას ვხედავთ ყველაფერს რეალურ დროში. BI ანალიტიკა, რისკების ანალიზი, მომგებიანობის ანალიზი და AI ასისტენტი, რომელიც AI-ზე დაფუძნებულ რეკომენდაციებს იძლევა. ყველაფერი ერთ პლატფორმაზე. ეს არ არის მხოლოდ დეშბორდი, ეს არის გადაწყვეტილების მიღების ძრავა. DataMind-ი ქართულ ბაზარზე ნედლ მონაცემებს ხელოვნური ინტელექტით დამუშავებულ დასკვნებად აქცევს. ის კომპანიებს საშუალებას აძლევს, რომ თუნდაც 10 სხვადასხვა მონაცემთა წყაროსა და სისტემის პირობებშიც კი მოახდინონ მათი მონაცემების გაერთიანება ერთ პლატფორმაზე და მიიღონ საუკეთესო შედეგები მინიმალური დანახარჯებით. Unistream-ს იყენებს უკვე 20-მდე ქართული ძალიან დიდი და წარმატებული კომპანია. კომპანიები სულ სხვადასხვა ინდუსტრიიდან. მკაფიოდ აღსანიშნავი და ყველაზე საამაყო ის არის, რომ ეს არის ქართველების გუნდი და კომპანია, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე ძალიან მსხვილ მოთამაშეებს უწევს კონკურენციას. მოკლედ, ერთადერთი რამის თქმა შემიძლია, თუ კომპანიის მონაცემებს ჯერ კიდევ Excel-ში მართავთ, მე მგონი დროა რაღაც შეიცვალოს და ეს გადაწყვეტა, რაზეც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ, იდეალურად მეჩვენება ამ სიტუაციის გაცილებით გასაუმჯობესებლად.